Magazalma bite stabula, me levan sutice vart, când ucurept cadecema sau pari religiase, treștioni streamul stumaria, pilologii, doctorii, clasis istorii, profesorii, batonin nuxar, papuașul. Batonin nuxar, didimat lobastum robistuis, cuen quali, istoriul tarihi cu iahlau de pa, asta hut marț, cu tormet marț, sa cartulos marț mai debele eclesia, ich se nepsa, toca palis, actgenis, asit listaus. Ai smartlat sum, nici nu l-am nesim moblena, am halot. Martlma dite pe limba sa hlava, bi si istoria, si eram mezzo cadet sa cartulos, sa helmci pos, mi si titul li mokala kisa, sa tkvat gulši, da gone bashi, radganat se seklesie, ci oni istoriuli, da eronul institutia. Ara sam tavro po institutii, romelic, șesadzlua, xces, șesanișna, dama balansa, bla, zala uplebis, mačoris, helis uplebis, ara. Mă duc avih senat, dama urebel șeu tavazo, tam istorie israc, ertguari, se pot hela hlad, armut genara. Rogor mi vedit, ajam, tarigamte, da bune privet, ven vera od stebit, a sebe, auto ke palis, gauk me baze saubarsa, cara, radgan aht genase, unda vi saubrat. Mă gândesc arcevans, tu când fii tânăr, îți găsești un chef cu atât de amistare, îți găsești. Dacă mă lovam, mă trebuie să tuiesc, mă găsesc salme bici, dar mi-e salme bici, când mă urmăreb, martlat zălian să intereso, tema ze guiște bădres sau bari, eclesiis, da mă uki de bloba, anu să eclesiu da mă uki de bloba, es să intereso să kitchia, a hak orna irat cheile bagavi cu da mă uki de bloba, erti Da mă uki de bloba სახელმწიფო საგან, da მეორე uki de bloba ერთი ierarhisa, მეორე ეკლესიის ierarhisagan. Anu, is rasat ceulebriv gulishopt ceen. Rodesat laparakopt autokefaliaze, rodesat laparakopt da mă uki de bloba ze, da kerzot sakartolos eklesiis, da mă uki de bloba ze, i gulishmeba am eklesiis, tvitmqopadoba sva eklesiis gavlenisagan. Am și coșul rusesc. Tumța, tumța, albat mugețe mama ze laparakis sașualeba, rodesat taițres laparaki, sakartolos, martmei de bedi eclesiis, autokepalis, ahdgenaze, a cari gulis hmeboda marto, schwa kvernis eclesiis agan damouki de bloba. Aramed, a ki gulis hmeboda damouki de bloba, tavistavat, anu concretulat, eclesiis, tvitmukopadoba. Irvel rikshi, adgilobrivi, alternativuli, uchebebisagan, da, svas perosagan, romelic adgilziaris, anu სახელმწიფოსაგან. Am nacelobrivi, este o secularului motchom, cara autokepalia. Autokepalia, anu garkouli azrit, secularului moulena, da, motchom nat secularulia. Autokepalia argahlaut, dogmatice madgandilinaceli, anu rjulice madgandilinaceli. Da, autokepali este cona, arcona, arnișnavs, eclesiis, gaukmebasta, arcimas nișnavs rom, eclesiis amit, am sitruis rasa curvelia, grmașina arsit, da, magali registrit, raime da agaldeva. Mogir se nebat, eclesiis șeileba arcondes autokepalia, magramis eclesiis ihos. Sakartvelos eclesiis, de dihnis ganulobashi, arconda. Autokepalia, nu da mă uki de bloba, ari hot idm hobadi, magram, is mainz, eclesia i hot, i ho, rogorc, sa eclesio, strugopili, organizația, tavisi ierarhii, tada, tavisi structura bit. Kaușim, tu ești mis mizans, roi, tu ne bine, adam, mianta, sulevi, es arecina, ah, da. Arbatul, eclesia, eclesia, tavar misia standa, eclesia, tsonebar, tsonebastan, Vă gândiți că ba eclesiis mrevli schorenba arțchonebastan, autokepalias arabitari mnișnoloba araks. Dehla ravici, tuton albat raris autokepalia, mugexeneba autokepalia sitqa sitqit nișnams tvit tavadobas, tvit mqopadobas, rodesats eclesia aris tvit mqopadi, vimeoreb sheileba tvit mqopadoba ihos. Eclesiisa sakhmtsifostan mimartebashi, samepokartan mimartebashi, an Раз упро популярулия да, როგორც ჩვენ ახლა გვესმის, სხვა ისა ეკლესიო იერარქიასთან მიმართებაში.
Autokefaliebi, tavidan asei, autokefaluri, eclesiebi, sakitri asei, da. Paktiura, hvela, sa eclesiu, organizația, tavidan, iho, da, mouki de beli. Igor, iskmo, pirul, meorem, saugunevši. Hvela, mshvili, sa eclesiu, irteuli, anu, eparchia, anu, diocezi, iho, da, mouki de beli, tuit, tavadi, tuit, mokopadi. Magram, esi, masarniš, nu, da, mouki de bloba, rom, suli, ritual, sa zrisit. Sa eclesio sakitxebis garkvebis tvalsazrisit eclesiebs ertmanetan kavshiri ara aks da es da moukidebloba aris absoluturi. Patrinu Gzar, autokefalis sakitxi mentaqlebat gasagebia, modi gadavidet 1917 daubrundet im periodxs, kha? Ra periodia ai es periodi. Როგორ მოხერხდა, რომ ჯერ კიდევ რუსეთის ბატონობის ქვეშ, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სამღვდელოება და საეროები პოულობენ საშუალებას აიხდინონ ქართველი მართლმადიდებლების დიდი ხნის ოცნება, ხო? დაახლოებით 16 წლის განმავლობაში ეკლესიას არ ყოლია პატრიარქის დაქვემდებარებული გახლდათ რუსეთის ყოვლადუწმინდესი სინოდის მიმართ, არც რუსეთში იყო პეტრე პირველის პერიოდიდან საპატრიარქო ინსტიტუტი. Rapid ram მოვლენებმა შეუწყო ხელი იმას, რომ ოდიშის ეპისკოპოს ლეონიდეს გაებედა და სვეტი ცხოვლის 12 მოციქულის სახელობის ტაძრიდან გამოეცხადებინა და ქართველი ხალხისთვის ეხარებინა, რომ აღდგენილია ავტოკეფალია. Და ვიმეორებ, ეს ხდება ჯერ კიდევ რუსეთის ბატონობის პერიოდში, ერთი წელი გვაშორებს საქართველოს დამოუკიდებლობისგან. Კი ბატონო, მე მაინც მიმაჩნია, რომ თავარი საკითხი, როდესაც ავტოკეფალიაზე და ეკლესიის დამოუკიდებლობაზე ვლაპარაკობ, ან თუნდაც ქვეყნის დამოუკიდებლობაზე, ერის დამოუკიდებლობაზე, ასე ჩამოყალიბდება, რისთვის სჭირდება ან ეკლესიას, ან ერს დამოუკიდებლობა. Არის ეს თვითმიზანი, თუ არის ეს საშუალება რაღაც მიზნის, ან ამ შემთხვევაში მთავარი მიზნის, მთავარი იდეალის მისაღწევად. Ეს არის მთავარი. Ახლა ამაზე შეიძლება ბევრი ვილაპარაკოთ ძალიან, მაგრამ რადგან თქვენი შეკითხვა უფრო ისტორიულ ასპექტს გულისხმობს, თანაც კონკრეტულ ისტორიულ ასპექტს, მე ვიტოვებ უფლებას, რომ ამ და იმეც, რომ აი ამ საკითხს, რაც ახლა მე დავსვი, კიდევ დაუბრუნდებით ჩვენ, მაგრამ ახლა შევეცდები, რომ თქვენ შეკითხვას გავცე კონკრეტული პასუხი. Მოგეხსენებათ, საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია, ჯერ აღმოსავლეთ საქართველოს ეკლესიისა და შემდეგ დასავლეთ საქართველოს ეკლესიისა, ეს ორი ეკლესია ცალცალკე ორგანიზაციები იყო, გაუქმდა მე-18 საუკუნის 10-იან წლებში. Ამის შემდეგ ბუნებრივია საქართველოს ეკლესიაში მოხდა ცვლილებები. ავტოკეფალიის გაუქმება თავიდანვე მონათლული იყო როგორც საეკლესიო რეფორმა, ანუ რეფორმების ჩატარება ეკლესიაში. Ეხლა მთავარი მოტივი ამ ეკლესიის დამოუკიდებლობის გაუქმებისა გახლდათ ის, რომ თვითონ რუსეთში ეკლესიას არ ჰქონდა ერთპიროვნული მართველობა. Ანუ რუსეთის ეკლესიის თავი არ იყო ერთი კონკრეტული ეპისკოპოსი. თქვათ პატრიარქი. თქვენ პეტრე პირველი ახსენეთ, პეტრე პირველის რეფორმები ახსენეთ, პეტრე პირველის დაარსებული კოლეგია იგულისხმება ეს 1722 წელს, რომ დაარსდა უწმინდესი სინოდის სახით, რომელმაც პატრიარქობის ინსტიტუტი გააუქმა და რუსეთის ეკლესიის უწმინდესი სინოდი გამოაცხადა ერთ-ერთ სახელმწიფო უწყებად, ანუ ერთ-ერთ კოლეგიად, ერთ-ერთ სამინისტროდ. Და ამ კოლეგიას სათავეში დაუდგინა ობერ პროკურორი, ანუ საერო პირი სახელმწიფოს წარმომადგენელი ეკლესიაში. Ამით მოხდა ის, რომ ეკლესია და სახელმწიფო ერთმანეთს შეერწყნენ და სახელმწიფომ ეკლესია დაიქვემდებარა. Ეხლა მთავარი რა იყო აქ? Მთავარი იყო ქონების საკითხი. Თუ ეკლესიას ადრე ჰქონდა კერძო საკუთრება, აი ეს კერძო საკუთრება უკვე
Petre პირველის შემდეგ, Petre პირველის დროსა და მის შემდეგ, გამოცხადდა სახელმწიფოს საკუთრებად. Ანალოგიური რეფორმების ჩატარება იქნა დაგეგმილი საქართველოში, რადგან საქართველო გამოცხადდა რუსეთის შემადგენელ ნაწილად. Nu, გაბატონდა ასეთი აზრი, რომ ერთსა და იმავე სახელმწიფოში არ შეიძლება იყოს ორი ეკლესია, რასაკვირველია ერთი და იმავე მრწამსის. Თორემ სხვა ეკლესიებიც იყო, მაგალითად სომხური ეკლესია იყო და სხვა ეკლესიები. Რომელსაც ვერ შეუერთებდნენ უბრალოდ. თავისთავად ცხადია, ეს გამორიცხული იყო, როგორ შეუერთებდნენ, მაშინ ჯერ სომხური ეკლესია უნდა გადმოსულიყო ასე მართლმადიდებლურ მრწამსზე, ასე ვთქვათ, ანუ უნდა ეღიარებინა ქალკედონის კრების მრწამსი და შეერთებოდა აღმოსავლეთის მართლმადიდებელ ეკლესიებს და ამის შემდეგ ბუნებრივია სომხეთის ეკლესიის ავტოკეფალიაც გაუქმდებოდა, ანუ დამოუკიდებლობა გაუქმდებოდა. Რადგან საქართველოს ეკლესიაში ეს ამბავი შედარებით უმტკივნეულოდ ჩატარდებოდა, ასე მიაჩნდათ, და კარსმა როთქვას, მართლაც არ მოყოლია ამას ძალიან დიდი გართულებები, ეხლა ჩვენ ნუ გადავაჭარბებთ ამის შეფასებას, როდესაც გაიწვიეს საქართველოს კათალიკოსი რუსეთში, აღმოსავლეთ საქართველოს კათალიკოსი რუსეთში, ნუ დასავლეთ საქართველოში კათალიკოსი აღარ იყო, უკვე თითქმის 20 წელიწადი იყო, რომ დასავლეთ საქართველო კათალიკოსის გარეშე იყო დარჩენილი და იქ ორი წამყვანი ეპისკოპოსი განაგებდა აფხაზეთის, ანუ იმერეთის საკათალიკოსოს, დოსითეოზი და ექვთიმე, გაენათელი და ქუთათელი. Აი, როდესაც ეს რეფორმა გაატარეს, ტორმასოვის რეფორმის სახელითა ცნობილი, ბუნებრივია ამას მაინც და მაინც დიდი აღფრთოვანებით არ შეხვედრია ხალხი, მაგრამ იმის გამო, რომ პირველი ეგზარქოსი, ეგზარქატი გახსნეს საქართველოში და საქართველოს ეკლესია ეგზარქატის სტატუსით დაიქვემდებარეს, აი პირველი ეგზარქოსი იყო ქართველი, ესეც რაღაც ანიტრალებდა სიტუაციას. Საქმე ის არის ძალიან საინტერესოა აქ ახლა, რომ ეგზარქოსი თვითონ ნიშნავს ეკლესიის გარეთ მდგომ, ამა თუ იმ ეკლესიის გარეთ მდგომ ორგანიზაციას. ექს, ესე იგი გარეთ არსებული. ექსარხი ნიშნავს გარეთ მთავრობას. Და ამასთან დაკავშირებით ერთი ძალზე ცნობილი ისტორიკოსი იტყვის, რომ როდესაც რუსეთის მთავრობამ მიიღო ეს გადაწყვეტილება, მან ვერ გაითვალისწინაო, რომ ეგზარქატის დაარსებით ის იდეალში საქართველოს ეკლესიას ტოვებდა თავის საზღურებს გარეთ არსებულ ორგანიზაციად და იდეალში მაინც დამოუკიდებელ ორგანიზაციად მოიაზრებდა. იდეალში, რა თქმა უნდა. Ეხლა აღმოსავლეთ საქართველოში გასაგებია მოხდა ეს და შედარებით უმტკივნეულოდ, მაგრამ დასავლეთ საქართველოში უფრო მტკივნეულად წარიმართა ეს პროცესები. იქ დაიწყეს ეკლესიების რევიზია, აღმოჩნდა, რომ ეკლესიებში ბევრი დარღვევები იყო და ამის გამო დაიწყეს ეკლესიების დახურვა. Იმ ეკლესიებში, სადაც რევიზია დარღვევებს აღმოაჩენდა, ხურავდნენ. დარღვევები რაში მდგომარეობდა? Იყო თუ არა სახელმწიფოსათვის გადახდილი ის გადასახადი, რომელიც შეწერილი ჰქონდა ეკლესიებს სახელმწიფოს მიერ. Და ამას მოყვა აჯანყება. აი, პირველი საეკლესიო აჯანყება 1818-19 წლებში მოხდა, სხვადასხვა რაჭა იყო ამ აჯანყების ერთ-ერთი ორგანიზატორი. იქ არის სოფელი ფუტიეთი და აი ფუტიეთის მოდლები, მხეიძეები გამოდიან ერთ-ერთ ორგანიზატორებად, ნუ ყოველ შემთხვევაში აი ქმედითად მაინც. Და ამ აჯანყებას მოყვა საკმაოდ დიდი მსხვერპლი, ბოლოს და ბოლოს ამ აჯანყებამ შეიწირა ამ ეკლესიის ორი თავი, ერთი ფიზიკურად, მეორე კიდევ იმ თვალსაზრისით, რომ დაატოვებინეს საეპისკოპოსო კათედრა და გადაასახლეს. Და აი ცნობილია მისი სიტყვები, როდესაც იმპერატორთან ჩავიდა და იმპერატორმა მიიღო დიდი პატივით, მან არ დაიზარა და არ მოერიდა მას, რომ იმპერატორისათვის მეორე ნერონი ეწოდებინა.
Magram, esori adamiani, namdulat, hirseuli pirovneba, nu a hirseuli pirovneba, aquela, vintiți mindeana ceiratsha. Magram, megeubnebit, mindeat kvaro, esori pirovneba, ușalod eclesist, iahidanaris gamosuli. Da, ați mindeanoba, mogeseneba, ușalod eclesist, sakmia, eclesist, iahsnișnaus, da, ikdeba. Ați mindeanoba, ceda, eclesist, iahsi, iahesuleba. Mindanat, Heldas, Misan, Colchin, Hovaci, asept, mindanat, canonizația, șușualot, eclesist, iaxi, avesuleva, dar am căcniuri eclesist, iaxi, aramet, eclesist, iaxi, partega, partoga, partoga, ghebit, eclesist, iaxi, mugăsaneba, eclesia, eclesia, sazgrebi, arax. Ho, da. Nu, am și am decât când a interesat albat, rogurți are imarta proces. Ai, este alin să interese momente, am intrat, ce an, evri ram smenia, ho, ai pundova nici armat genaux, ho, nu mă urabas, hșirat, ai am exarcose bismartolobas, ho, iruali exarcose parlami, cartuali gahlat. Am și am decât cu coia, sa cartuloși ce am odian exarcose birom, nu-l trați, arițen eina, talin hșirat, talin hșirat, se evide nu cure. Da, arițen sa e totul. Sogiert mai exarcos mai s-au luat scădășorii carturi. Și aici s-a dat cu o ai de lins a interesua. Tu e rogor hei dau ta iam exarcos abis martfelopas. Telia iam as alze metihnis gan mărbuși. Rogor unda șef hei da vise, rogor ce șeid zleba da ina hose es eclesiis istoricos ma. Echla, rodesa sula paracopt exarcat ze, tavistava de exarcati, arihod a debiti moulena, magram, mesi mas narnișna ustrom. Am organizații, istoria și cuela perii hoțudi. Dar om cuela exarcosii hoțudi. Magalitat, a ce au da exarcosii Isidore, mescamete sau cu niște șuați lepșii, romelmați, a curtha, derasime, chicoze, episcoposat, da, mi-vihet cuen, misi loțha curthevita, misi tanadgomit, mindani, Gabrieli. Rodesat Gabriels didi tragedia da atqda tavze, aiți snobilia mașin exarcosis sitqvebi, Isidores sitqvebi, romelmats gamkhneva sulierat espironeba da ubizga mas saeklesio ierarkhiaze, upro magaltsapekhurze gaekapakze saeklesio ierarkhiashi da didi damsakhureba miuzqvis mas de eu ritual să zicit, da, gansa cu trebuit, am pironepis să țin așe. Magram, eu beurie. Beurie exact cum se bicune, romle, bicic, arxac mesache, te obdende, tu vin mesa interesep, se es, a es, șesta nișnava, da, cu scotașuri, șesta vlili, Kirion, episcopos, mașingerki de episcopos, i hoda, episcopos, i horodesat, es signigamusta, sacartolos eclesis, da, exarcatis istoria, rusule nazia gamucemuli, es signi, da, scotașuri, rusebi, amtiximus mebden, rodesat, mačuris, patrelki, tihoni, ara. Ek amatebodonen, tihak, ebatono, ara mărtot tihoni, tremde imus mebden, amtix, rodesat, ek amatebian cartoleps, da, eubnebian rom, tkven, zalian, mukformepsi, armosahavt, exarcatis istoria asta, saertot, sakartvelo rusetis, eclesiur, damoukidebulobas, da, imocmeben aiam pironebas, misets imins, romelshits, upro dadebiti mkhareebia tsarmochenili, da თვალსაჩინოდ წარმოდგენილი, ვიდრე უარყოფითი მხარეები. Აი, ყოს უარყოფითი მხარეები. ასე რომ, თვალსახად შეუძლებელია შეხედო ამ საკითხს. თავისთავად ის, რომ ეკლესიის მეთაურები არიან ადამიანები, რომლებიც არიცნობენ ადგილობრივ წესჩვეულებებს, ადგილობრივი ხალხის ფსიქიკას და არიციან ენა, რასაკვირველია ეს ვერაფერ შემთხვევაში ვერ ჩაითვლება დადებით მოვლენად და პიროვნულად რას არ უნდა სრულყოფილები ყოფილიყვნენ ესა თუ ის მღვდელმთავრები ამ შემთხვევაში ეგზარქოსები მათი მისიონერული საქმიანობა მაქსიმალურ და კარგ შედეგს მაინც ვერ გამოიტანდა. Ეხლა მე მაინც იმის თქმა მინდა რომ
უფროსწორად ყურადღების გამახვილება მინდა იმაზე, თუ როგორ მივიდნენ ქართველები ეკლესიური დამოუკიდებლობის იდეამდე. Როდესაც აი საისტორიო მასალებს ვეცნობით, მაინც და მაინც არც ამახვილებენ ყურადღებას იმაზე, რომ ეკლესია უნდა იყოს თუ არა დამოუკიდებელი სხვა ქვეყნის იერარქიისაგან. Აქ უფრო ყურადღება გამახვილებულია ეკლესიის შინაგან წყობაზე, ეკლესიის შინაგან პათოსზე, შინაგან ეთოსზე და იმაზე, რომ ეკლესიამ შეასრულოს თავისი მოვალეობა. Da, eclesia rom și asulos, tavisi movaleoba, ai im half, vinț, es idia, amuak, ena eclesia uridamuk de blobis idia, ai es mizanic condat. Rom eclesia verasuleps, tavis movaleoba, srațima și gamuihateba, rom cartwell halfși, șenel da sartunu ebrivi crțunoba, marthalia, eclesia tirvalot, suasta sa eclesiu, eseps asuleps, celeburat, magram. Ეს რიტუალები ვერ ახდენს გავლენას მსმენელზე და მრევლზე და რომ ზნეობის და სარწმუნოებრივი კულტურის დონე დაცემულია და ისმის ჩვენს ინტელიგენციაში განცხადებები იმის შესახებ, რომ ეკლესიას სული ამოხდა, რომ ეკლესია გადაიქცა გარეგანი წესების შესრულების ადგილად და დავიწყებულია აი ამ წესებში შთანთქმულია სახარების მოძღვრება და სახარების იდეალები. Ამაზე ლაპარაკობს სხვადასხვაურის იაკობ გოგებაშვილი, ამაზე ლაპარაკობს აგაგი წერეთელი და ამაზე ლაპარაკობს ილია ჭავჭავაძე. Სორს რომ არ წავიდეთ, ილია ჭავჭავაძის აჭრილი ამისი საუკეთესო მაგალითია. Როდესაც იქ ლაპარაკია საეკლესიო ცხოვრებაზე საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ იქ ეკლესიური დამოუკიდებლობის შესახებ არაფერია ნათქვამი, თავისთავად ცხადია, რომ აქ იგულისხმება ეკლესია როგორც დამოუკიდებელი ორგანიზაცია და არა სახელმწიფოზე დაქვემდებარებული, რომელიც სახელმწიფოს ინტერესებს ატარებს და სახელმწიფოს ინტერესების გატარება ეკლესიას ხელს უშლის შეასრულოს თავისი მისია. Ამის შესახებ განსაკუთრებით აღიმაღლა ხმა ჩვენმა შესანიშნავმა სასულიერო მოღვაწემ და წმინდანმა ამბროსი ხელაიამ. Როდესაც თქვა, რომ საეკლესიო და სახელმწიფო თვალსაზრისების ერთმანეთში აღრევა არის დანაშაული და საბედისწერო უგუნურება. Და სხვათა შორის ის ეყრდნობოდა რუს ღვთისმეტყველებს, ისე არ არის, რომ ეს მარტო ევროპის და საქართველოს ეკლესიაში წარმოშობილი იყო, ეკლესიური დამოუკიდებლობის იდეა აი ამ თვალსაზრისით. Ეს იდეა ჯერ, რა თქმა უნდა, ევროპაში წარმოიშვა, მაგრამ რუსეთში 19 საუკუნეში საკმაო პოპულარობა მოიხვეჭა ამან და ამბროსი ხელაია, როდესაც ამაზე ლაპარაკობს, ის იმოწმებს რუს პროფესორ ღვთისმეტყველს, გლაგოლებს და ეს იმას ნიშნავს, რომ ამ პერიოდში ეკლესიური დამოუკიდებლობის იდეა მომწიფდა როგორც საქართველოში, ისე რუსეთში, ოღონდ რუსეთში, აი ამაზრით, რა აზრითაც მე ახლა ვლაპარაკობ ეკლესიის დამოუკიდებლობაზე. აი ჩვენ გვაქვს მრავალი შემთხვევა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამას მივადგებით კიდევ ერთხელ ალბათ იდეა იმისა, რომ უნდა იყოს ავტოკეფალური. Da, ce anumit citro, atas cras cu cels, atas cras cu cels, ucba dar ca cenila, da? Este ara mouhet ca o sert pașa, da, cu la persoana scondați în istorie, atas cras cu cels, șei gripnen, cartuali s-a mutat bis. Națili, ierarhie, biho, romelic, autokepaliste, bad mu ih se nie pot nenu ca șemtek, da, rodisat scamovit nen, ha, da, tu nam e cera truset, ism taurobist, vis cerili rom cuen, vithot, cuens, se tot canonicur. Status autokepalias, radgan ჩამოგვართვეს autokepalia და დაქვიქვემდებარეს უმცროს დას, იგულისხმება აქ რუსეთის ეკლესია, მათ აი გოლოვინის პროსპექტზე, ახლა რუსთაველის პროსპექტზე ალბათ სადღაც ოპერასთან, ეგზარქოსის მითითებით, როგორც ცნობილია, დაშალეს არა, ჯვარხატებით მომავალი პროცესი და არბიეს. დარბიეს. და ცემეს. დარბევა იყო. Ხო, ყოველ შემთხვევაში მათრახიანები შევიდნენ იქა, ჟანდარმები. Კი, სხვათაშორის რუსეთშიც ჰქონდა ასეთ დარბევებს ადგილი, როდესაც რუსის სამღვდელოება მოითხოვდა
ეკლესიაში დემოკრატიული და ლიბერალური იდეების გატარებას. 1905 წელი შემთხვევით არ გიხსენებია თქვენ, ამ წელს გამოცხადდა თავისუფლების დიდი ქარტია, აი სტოლიპინის რეფორმებს რომ ეძახიან და რუსეთის მოქალაქეებს, უფრო სწორად ეროვნულ მცირესობებს და შესაბამისად ეკლესიებსაც მიეცათ დამოუკიდებლობაზე ფიქრის უფლება. Ეს იყო სარწმუნოებრივი თავისუფლების ქარტია, ასე ეწოდებოდა ამას და აი 1905 წელს გახდა სწორედ შესაძლებელი როგორც რუსეთის მთელ იმპერიაში, ასევე საქართველოში დამოუკიდებლად გამოეთქვათ აზრები დამოუკიდებლობის შესახებ, კერძოდ ეკლესიის დამოუკიდებლობის შესახებ. აი ამ დროიდან იწყება ღიად როგორც საქართველოს დამოუკიდებლობაზე ლაპარაკი, ასევე ეკლესიის დამოუკიდებლობაზე ლაპარაკი. ეხლა 1905 წელს თქვენ ახსენეთ ის კრება, იმ კრებაზე გამოტანილი იყო საქართველოს ეკლესიის რეორგანიზაციის პროექტი. Და როდესაც ამ პროექტს გავეცნობით, ეს პროექტი გამოქვეყნებულია, აქ სწორედ იგულისხმება, როგორც ის, რასაც თქვენ გულისხმობთ და რაც ნამდვილად იგულისხმება, ეკლესიის დამოუკიდებლობა, ამ ეკლესიის დამოუკიდებლობა სხვა საეკლესიო იერარქიისაგან, ასევე ეკლესიის დამოუკიდებლობა სახელმწიფოსგანაც. Რატო? Რა იდეა იყო, რა პრინციპი იყო, იყო ეს ახირება იყო თუ რა? ერთიც და არც ერთი იყო ახირება და ამპარტავნული თვითმიზანი და არც მეორე. Თუ ამპარტავნული თვითმიზანია რომელიმე, ეს ნამდვილად სეკულარული მოვლენაა და არაფერი კავშირი არ შეიძლება ჰქონდეს ამას ეკლესიასთან. ეკლესიის დამოუკიდებლობა არის არა თვითმიზანი, არამედ საშუალება იმისა, რომ ეკლესიამ თავისი მოვალეობა, კერძოდ მისიონერული მოვალეობა შეასრულოს და ახლოს მიიტანოს სარწმუნოებრივი იდეალები და სარწმუნოებრივი ცნებები მორწმუნეთა სულებთან და გულებთან. Და სხვათა შორის, სწორედ ამითაა ჩვენთვის, პირადად ჩემთვის და საერთოდაც საყურადღებო საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებლობისათვის ბრძოლის პერიპეტიები, რომ ეს პერიპეტიები გულისხმობს სწორედ ეკლესიის დამოუკიდებლობას სახელმწიფოსაგან, რათა ეკლესიას მიეცეს დამოუკიდებლად განვითარების საშუალება, რომ ეკლესია დარჩეს ეკლესიად და არა სეკულარულ საზოგადოებად, რომელიც იქნება ჩამდგარი სახელმწიფოს სამსახურში. აი 1905 წლიდან 1917 წლამდე ბევრი რამ მოხდა, ბევრი პროექტი დაიწერა, ბევრი თეორიული ტრაქტატი შემუშავდა. ამ მოძრაობაში ჩართული იყვნენ განსაკუთრებით ისეთი პიროვნებები, ეკლესიის ისეთი ბრწყინვალე ისტორიკოსები, როგორიც არიან კორნელი კეკელიძე, კალისტრატე ცინცაძე, მაშინ დეკანოზი იყო სერგი გორგაძე, ეს კანონისტი, საეკლესიო სამართლის შესანიშნავი მცოდნე, რომელმაც გამოაქვეყნა ქართულ და რუსულ ენებზე ასეთი ნაშრომი ქრისტიანობა და დემოკრატია. და დასვა კითხვა, ქრისტიანობა თავისი შინაგანი პათოსით უპირისპირდება დემოკრატიას თუ სრულებითაც არ უპირისპირდება? და აი საყურადღებო არის სხვათა შორის ამ პროექტებიდან ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. ეს გახლავთ, ერთი რომ უნდა აღმდგარიყო ამ პროექტების მიხედვით კათალიკოსის ინსტიტუტი, რომელიც თავისთავად გულისხმობს გარკვეულ დამოუკიდებლობას სახელმწიფოსაგან, კერძოდ ამ კონკრეტულ შემთხვევაში სამეფო ინსტიტუტისაგან, და მეორე კიდევ რა იყო ამ პროექტების მიზანი? ამ პროექტების მიზანი გახლდათ ის, რომ ეკლესია მოწყობილიყო დემოკრატიულ პრინციპებზე. კერძოდ რა? ღვთელმთავრების არჩევნები მომხდარიყო დემოკრატიულად, ანუ არჩევნების გზით, და ამ არჩევნებში მონაწილეობას უნდა ღებულობდნენ ამ პროექტების მიხედვით არა მარტო სასულიერო პირები, არამედ ერისკაცებით. კაცებით და აი ავტორები ამ პროექტებისა და ამ ტრაქტატებისა ეყრდნობოდნენ ძველი ისტორიის მონაცემებს, როდესაც საეკლესიო თანამდებობები არჩევითი იყო. არჩევითი იყო არა მარტო ეპისკოპოსის თანამდებობა ძველ ეკლესიაში, არამედ ხუცესის თანამდებობაც. შემდეგ ეპისკოპოსის თანამდებობამ შეინარჩუნა ეს ტრადიცია და ეს წესი, რომელიც ბიზანტიაშიც არსებობდა გარკვეული ხნის განმავლობაში, მაგრამ მე-6-7 საუკუნიდან ბიზანტიაში ეს უკვე შეიცვალა
ასე ვთქვათ, დავიწყებას მიეცა და ფაქტიურად ბიზანტიაში ეპისკოპოსის დანიშნვა არ დანიშნვის საკითხი გახდა იმპერატორის პრეროგატივა. რაღაც ფორმალურად დღემდე იცავენ ხოლმე ამ წესს, რომ აი ეს ამბობენ ხოლმე, აი მოგმართეს კონკრეტული, არ ვიცი, ესე თქვა, ზურგეთის მოსახლეობამ ჩვენ მოგმართა და გვთხოვა, რომ გამოირჩიეთ ესა და ესა და მაგრამ ზურგეთში ახლა თვალით არ უნახავს, მაგრამ ფორმალურად რაღაც თვალსაზრისით ამ წესს იცავენ ხოლმე, რომ ხალხის თხოვნით გამოირჩა ესა თუ ის ეპისკოპოს. აი მე ვიხსენებ ამ ფაქტს ახლა, ეგ შეიძლება კი გაუწიეს ანგარიში, მაგრამ ეპისკოპოსის თანამდებობა არჩევითი არ არის. რა თქმა უნდა. მიუხედავად იმისა, რომ ამ პროექტების მიხედვით ეპისკოპოსის უნდა ყოფილიყო არჩევითი, ამის მიუხედავად 1917 წლის საეკლესიო კრებამ, რომელიც საიუბილეო თარიღია ახლა და ზეიმობთ ამ თარიღს, ხო, მარტო კათალიკოსის ინსტიტუტს, კათალიკოსის თანამდებობას მიანიჭა ეს წესი, ასე ვთქვათ, და დღემდე შენარჩუნებულია კათალიკოსის თანამდებობა არჩევითია. ახლა თუმცა შეიცვალა რა? არჩევითი წესი ხო არ, ნუ საერობიც ირჩევდნენ, ახლა მხოლოდ მღვდელმთავრები. ეს 1995 წლის მართვაგამგეობის კრებაც, მგონი კრებაც არ ქვია იმას. კი, და მე უახლოვდები იმ საკითხს, რასაც მინდა გავამახვილო ყურადღება. არის თუ არა საქართველოს ეკლესიის დღევანდელი იერარქია სულიერი მემკვიდრე იმ სულისკვეთებისა და იმ იდეალებისა, რომელიც ამ ავტოკეფალური მოძრაობის სულსა და გულს წარმოადგენდა, რომელიც სული და გული იყო ავტოკეფალიისა, კერძოდ 1917 წლის ავტოკეფალიის აქტისა. როგორც გითხარით, ამ კრებამ შეიმუშავა კათალიკოსის არჩევნების ის წესი, რომელიც ახლოა დემოკრატიულ არჩევნებთან. მართალია, აქ ლაპარაკი არ არის ეპისკოპოსის არჩევაზე, ეპისკოპოს ნიშნავს კათალიკოსი აი ამ კრების მიერ შემუშავებულ მართვაგამგეობის დებულებებში, მაგრამ სამაგეროდ დემოკრატიული პრინციპები მეტია, კერძოდ მეტი უფლებები აქვს საეკლესიო თვითმმართველობებს, ანუ საეკლესიო საბჭოებს, საეკლესიო ორგანიზაციებს. კომუნისტების დროს რაღაც ისეთი წესი იყო მაშინ, ოცეულებს ეძახდით, ოცეულებს ეძახდნენ მაშინ. და რაც მთავარია, ეპისკოპოსის თანამდებობა არის შედარებით უფრო ლიბერალური იმ თვალსაზრისით, რომ ეპისკოპოსთვისთვის ბერობა სავალდებულო არ არის. და სხვათა შორის ეს დებულება არა მარტო 1917 წელს გამოქვეყნდა, არამედ 54 წელშიც გამოქვეყნდა კათალიკოს კალისტრატეს დროს, რომლის საიუბილეო წელი გასული წელი იყო. და კალისტრატე კათალიკოსი გახლავთ ერთ-ერთი შემოქმედი ამ მართვაგამგეობის დებულებებისა, კორნელი კეკელიძესთან და სერგი გორგაძესთან ერთად. და ამ დებულების მიხედვით ეპისკოპოსობისთვის ბერობა სავალდებულო არ არის. გარდა ამისა, ამ საეკლესიო კრებამ შეიმუშავა საეკლესიო სასამართლოს იდეა და ამ იდეას ხორცი შეასხა კიდეც, რადგან საეკლესიო სასამართლო მართლაც დაარსდა და რამდენიმე წლის განმავლობაში ფუნქციონირებდა, რომელიც მოწოდებული იყო სხვადასხვა საეკლესიო პრობლემის გადაჭრისათვის. მაგრამ მთავარი ის იყო, რომ მაშინდელი საეკლესიო იდეალები ექვემდებარებოდა აი დემოკრატიის პრინციპებს და, რაც მთავარია, სრულებითაც არ გულისხმობდა რეფორმებზე უარის თქმას. მე წინა გადაცემაში, როდესაც ვიყავი თქვენთან, კიდევაც წარმოვადგენი აქ 1922 წლის დოკუმენტი, საქართველოს ეკლესიის საკათალიკოსო საბჭოს განჩინება, რომელშიც ნათქვამია, რომ საქართველოს ეკლესია მზად არის განახორციელოს თავიდანვე აღებული კურსი რეფორმების გატარებისა. ოღონდ ისე, რომ ეს რეფორმები არ ეწინააღმდეგებოდეს ქრისტე მაცხოვრის დიად მოძღვრებას და მოძღვრების არსებით მხარეს, ამ მოძღვრების არსებით მხარეს. ეხლა დღეს მაგალითად
ai amaze la paraki agarski aris. Trebuie să reformiți Xeneba, democratiul de principiu bise șemut anaze eclesia și arcamului aris. Trebuie să ragați eresituara, erestan, miahloibulit, domileba. Da, am denat, coelaze arsebiti, da, nișnolovan, isaris, da, samțuharu, ce miazret, rom, drevandeli, sakartolos, eclesii, sakartolos, mevitrodi, ierarchiis. Na ierarhie este, da, ahloebuli, eriscați bis, reepsi, secularul reepsi, magram mai înse, sa eclesio, secularul reepsi, asemtcuat, is ideale birat, da, mahasia tebeligo, im droindeli, samudelui bisatuis, da, erzot, autokepaluri, mozrau bisatuis, tehes, șase șeileba itquas, tum tliana dara, arsebitat mainc uarqopeli da dagmobilia. Ai 10 წლის მანძილზე ჩვენ აი ამ თარიღიდან თქვენი აზრით განვიცადეთ დეგრადაცია განვითარების ნაცვლად. Ანუ ჩვენ მივიღეთ უფრო ნაკლებ უფრო ჩვენ რას უწოდებთ და ვინ რას უწოდებთ დეგრადაციას? ჩემი აზრით მე მგონი აშკარაა ეხლა რომ მე ეს მიმაჩნია დეგრადაციად, რადგან მე ვეთანხმები იმ სასულიერო პირებს, იმ თეოლოგებს და მათ შორის დასახელებულ თეოლოგს, სერგი გორგაძეს, თეოლოგი გახლდათ ის, ყაზანის სასულიერო აკადემია ჰქონდა დამთავრებული და კანონიკურ სამართალში ჰქონდა დაცული დისერტაცია, რომელიც ამბობდა, რომ სახარების პრინციპი, ბიბლიის პრინციპი, ეს არის დემოკრატია, ეს არის ადამიანსა და ღმერთს შორის უშუალო დიალოგი. Adamianis, mnișnolobis da pasis țină planze țamoțeva da sa eclesiu martfeloba și sa zogaduebis vela penis monațileoba. Esaris saharibis principii da esaris zveli eclesiis principii ca da tradiția. Așa de gândire, tu ce namas vahiarept, mașin unde avut rom, ce numai eclesia, am asitlis gamolobashi, ganica da degradacia. Anu, pirvali patriarhi, sheileba degradacis nishani iqo ro is rom sakatolikoso sabcho gaukmes 1927 tsels. Sakatolikoso sabcho demokratiuli printsipit aris shekmnili. Ik aria 17 gavlenats kho ar khonda, imtoro chven vitsit rom magalitsa katolikos patriarh Kirions khonda uzarmazari problemebi imave sakatolikoso sabchostan ara, romelits mzlavr da praktikulat ertert qolaze dama sabchostan, ara marto sak Kirions probleme bi konda episkopus Leonides tanats da probleme bi konda imis gamo rom Kirioni rogorc chans es ashkarad mi ar vitsi es magram gadmotsemit asia rom Kirioni khars ucherda nacionaluri eklesiis ideas es idea modioda rusetiskan. Magram, sakme is aris rom, ara, me sheileba zustad ver githarit akhla, rom arsaidan archansmetki, rom Kirioni mkhazo, rogor archans, Kirionis gamosulebi sa eklesios sinodze, ashkarad adastureps imas, rom igi momkhre iqo eklesiis damouk eklesiis nacionaluri printsipebit damoukidebulobisa. Anu pro rom dava konkretot eklesiis organizebisa nacionaluri printsipis mikhedvit. Anu pro etnikuri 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 kartvelebis eklesia, rusebis eklesia, berdznebis eklesia, shesabamisat somkhebis eklesia da ase shemdeg da ase shemdeg. Ai am periodshi 1917 tslis 12 marts uke mighebulia es gadatsqvetileba შემდგომში უკვე კათოლიკოსი ლეონიდე და მაშინ ის გურიაოდიშის ეპისკოპოსი იყო კრებს ხალხს ვეტიცხოველში სადაც აცხადებს ამ დამოუკიდებლობას მეორე დღეს დაახლოებით 13 მარტს ის მიდის ეგზარქოსთან და ეუბნება რომ ის გადაყენებულია ეგზარქოსის თანამდებობიდან ეგზარქოსი მას ემუქრება ასე ვთქვათ ხიშტებით რომ თუ აქ ძალას დამატანთ თქვენ აქ რუსის ჯარის ხიშტებზე აგაცვამთ ანუ პრაქტიკულად ლეონიდე ხდება კათოლიკოს პატრიარქის მოსაბრე.
Mă citirebi adamianebs, romlebits ambobnen, ro praktikulad ase dagvemukra, da shezadzloa isini az shezadzloa is azviadebda, ra. Gonebebshi da igri ara aqs ekhla ig. Kho, ai am moment. Zalian zalian mobirat iqo ganqobili kartveleptan. Kartvelebis mimart, jer erti kartuli ena sakmaod istavla tviton. Cire droiz ganmalobashi, da mere kargi urtiertoba khonda im Leonidestan da upro mets getqvit kide. Iset rames getqvit akhla sheileba tkens gaikurdes da pers gaukurdes da es tsnobili aris Talakvadzis dekanos Talakvadzis mogonebebidan rom ai es pironeba Platonzia labaraki romelis shemdeg tsavida da Amerikashi iqo. Kho, Amerikidan Leonides ugzamnida puls. 1920 cels dakhmaribis sakhit gamougzamna garkouli tankha. Ase ro tlat aseti. Kho, magram ai im momentchi, soret amis kitkva msors tkventan. Im momentchi, tonim bevri mes mogoneba arsebobs da ai am egzarkosebis maksimalo tsudat damkhatavi, rats natsilobru gasagebi iqo, imitam rom uprol da utaneli iqo matvis, ara? Am qelaprisvis, magram mes khoaramis tkma msurda es arsebiti natsili ari iqo, risi tkmats msurdat. Leonide iqo katolikos patriarkis mosaqatre praktikulad. Am dros kirioni sakartveloshits ki ar aris. Შემდეგ ის ჩამოდის უკვე სექტემბრისთვის, კრება უკვე გახსნილია, რომელზეც ასე ვთქვათ, ერთ-ერთ საკითხად უნდა დადგეს კათოლიკოს პატრიარქის არჩევეს, პირველი კრებად მოიხსენიება. Აი ამ პერიოდში უკვე ის 12 ხმით, თუ არ ვცდები, 448 დელეგატი იყო, მათ შორის საერთო, მათ შორის ქალებიც, უგებს ლეონიდეს არჩევნებს. ანუ 12 ხმით ის გახდა კათოლიკოს პატრიარქი, რამაც როგორც ჩანს, როგორც შემდეგ გაირკვევა მათი დაპირისპირებიდან, გულისხმობა გამოიწვია ლეონიდესი, არა? Მან ჩათვალა როგორც შეიძლება ვივარაუდოთ, რომ რაღაც თვალსაჩინით მას ეკუთვნოდა კათოლიკოს პატრიარქის ტახტი და არა კირიონს, არა? Ანუ რაღაც თვალსაჩინით, როცა უკან ვიყურებით, ხოლმე გსურს დავინახოთ იდეალური სურათი, მაგრამ დაპირისპირებები, ურთიერთბრალდებები იქაც იყო. Თუ მარტო ეს იყო გულისხმობის მიზეზი, რასაკვირველია, ეს კარგად ვერ დაახასიათებს ეპისკოპოს ლეონიდეს, შემდეგ კათოლიკოსთა დარჩეულს. Da, ვერც კირიონს, თუ კი მასაც ამის გამო ჰქონდა გულისხმობა. Ახლა, მათ შორის დაპირისპირება უფრო სხვა მიზეზშია საძებარი. Ის რაც გითხარით მე თქვენ, არსებობდა ორი მოდელი ეკლესიის დამოუკიდებლობისა. Ერთი რომ საქართველოს ეკლესია გამოცხადებული იყო ყოველთა ქართველთა ეკლესიად. Ეს აწყობდა რუსეთის დროებით მთავრობას მაინც თუ ეკლესიას არა, ეკლესიის პოზიცია არ ვიცი ჩემთვის არ არის ეს ცნობილი, მაგრამ დროებით მთავრობას, მაშინდელ დროებით მთავრობას ეს აწყობდა და ასეც აღიარეს. მთავრობამ გამოგზავნა ბენეშევიჩი, უზარმაზარი კანონისტი საქართველოში, რომელმაც აიძულა მაშინდელი დროებითი მართველობა ჯერ კიდევ არ იყო კრება და კათოლიკოსი არჩეული არ იყო, კრება აიძულა რომ მიეღო ფილეტური, ეს ფილეტიზმია ესა, ფილეტური გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ საქართველოს ეკლესიის მრევლი არის მხოლოდ და მხოლოდ მართლმადიდებელი ქართველობა და დანარჩენი თუ კი მოისურვებს. Ესე იგი, ეკლესიის დამოუკიდებლობა არის არა ტერიტორიული, აი ამის მიხედვით, ამ გადაწყვეტილების მიხედვით, არამედ ნაციონალური. Ეს პრინციპი პირველმა საეკლესიო კრებამ უარყო. Ესე იგი, ეს ყველაფერი ხდება პირველ საეკლესიო კრებამდე. Პირველმა საეკლესიო კრებამ უარყო და პირველმა საეკლესიო კრებამ საქართველოს ეკლესია გამოაცხადა როგორც ტერიტორიული ორგანიზაცია, ტერიტორიული ერთეული. არ ვიცი რა დინებებს ჰქონდა ადგილი, შიდა დინებები რა იყო, მაგრამ დაპირისპირება ლეონიდესა და საკათალიკოსო საბჭოს შორის, უკაცრავად კირიონსა და საკათალიკოსო საბჭოს შორის, ლეონიდე საკათალიკოსო საბჭოს მხარეზე დგას, აშკარა იყო. Ძალიან მწვავე დაპირისპირება იყო. Მე ვფიქრობ, რომ ალბათ მიზეზი იყო კირიონის ნაციონალისტობა. Ანუ ის, რომ კირიონი უჭერდა მხარს ეკლესიის ნაციონალობის იდეას. ხო, მაგრამ ის უკვე იყო ტერიტორიული ავტოკეფალიის მქონე ეკლესიის პატრიარქი, ასე იყო, მაგრამ ეს პრობლემები იყო, როცა არც რუსეთი ცნობდა ამას და სხვა ეკლესიები მithumetes არ ცნობდნენ და ეს დიდი პრობლემებს ქმნიდა. Ეს დიდ პრობლემებს ქმნიდა და არ ვიცით ახლა ჩვენთვის არ არის ცნობილი რა მესიჯები მოსდიოდა მას რუსეთიდან. Რა მესიჯები მოსდიოდა? რასაც კატეგორიულად თუ მოდიოდა ის მესიჯები, რომ საქართველოს ეკლესია მიჩნეული ყოფილიყო ნაციონალურ ეკლესიად და ასეთ შემთხვევაში
აღდგებოდა რუსეთსა და საქართველოს შორის ევქარისტიული ეკლესიებს შორის ევქარისტიული კავშირი, გაწყდა ეს ევქარისტიული კავშირი, მოგეხსენება, აღარ ლოცულობდნენ ერთმანეთს, აღარ ლოცულობდნენ, თუ ეს მესიჯები მოდიოდა იქედან, ასეთ მესიჯებს საკათოლიკოსო საბჭო არღებულობდა. Pentru că oficialurat e cu sapcatolică. Rai mi se guzile, saidan se guzile, au imșelot, ai amase, ucoe mas mererat kirion catolicosi, tahce zis. Rasa istorie, caru ar se bob, sa misi, da se da stura pe libitro. Ik rogurts chans, ho, al kirion ismi, pretenzie, pravel gvari, ho, da, e sa catolicosi, sapcio, mușaob, da, ho, a se tu ise, anu, mas, zona gaci, da, i sari, ho, rahat, patriarh, tan ar se boli sinodivit, rahat, cu coșem, dek mi viret, ho, rahat, spal sa zrisit, e sapcio, kamediti organos armuat genta, mi zbeceț, didizala, kona, da, catolicosi, verga, da, vito, da, se ga, tiko, ar trist, ar trist, ar trist, ahlaș, utrile, ho, zogier, tada, mi ansrom, ar trist, ar trist, Ratkmaunda. Ar esabelot, argia tu tsudi. Dapirispirebuli iqo katolikostan. Dapirispirebuli iqo es sabcho katolikostan da amis dokumentebi arsebobs, rogor ar arsebobs. Talakvatis mogonebas ro tavidavanebot ro ert-ert sakatolikos sabchos khdomaze Kirions braldebata seria tsauqenes, boni, ravichi 17 punktats chamozerili braldebebi iqo da es moxta martqopis tragediamde randomime dghit adre. Da, Catolicos Patriarhi Kirion, nu știu, vicii trop, moclubul i-a ahmoc, dar ar se bops, am de nume versia. Poți să-i mașori să fii colobis versia, ar se bops, da, juridiul i-a dascuna, i-a mișe sa hebro, tu raris, razgulis, mops, martcobis tragedia, colobas, tot fii colobas, a se ti dama gerebeli pasuhi, cerchi de var ar se bops, am chitoase. Pentru că nu zar, nu dau asta, logat, ce m-am dit, când zic, vii zelda, mă gram, ce am ragastul să zic, ce vehet, tavar aspecte, psa, am auto pe palis, acht genis, as, sa iubilo, tarih, tar mi marte, vidi, dima dloba, stum robis, tu ești, tu rai mi dacce, ca mi rog, mi rog, ora dori sit, oare, asa, cu relia, pierve, rec și molocua, milocua, milocua, gulocav, kvelas, bistui sa zirpasia, eclesia, და საეკლესიო დამოუკიდებლობის იდეა ამ დღეს ულოცავ და მე ხას უსვამ რომ საეკლესიო დამოუკიდებლობა არ გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ სხვა ქვეყნის იერარქიისაგან დამოუკიდებლობას ეს დამოუკიდებლობა გულისხმობს ეკლესიის თვითმყოფადობას სულიერი გაგებით და რაც მინდა ვისურვო მე მინდა ვისურვო და ვუსურვო ჩვენ საზოგადოებას და ჩვენს ეკლესიას, რომ დღევანდელი იერარქია და დღევანდელი ცხოვრება რეალური, სულიერი და ქმედითი მემკვიდრე ყოფილიყოს იმ იდეალებისა, რა იდეალებით წამოაყენა და ქმედითად წამოაყენა ავტოკეფალურმა მოძრაობამ მე-19-მე-20 საუკუნის მიმართულებით. Talin didi matloba. Saubari religia ze ami dasrulebulia, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომავალ ოთხშაბას, დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ და არ დაგავიწყდეთ მოიწონოთ ჩვენი Facebook პროფილი.